სალამი. ესე იგი, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან საყვარელი ბაბთა მიკეთია თმაზე და მინდა რომ გაჩვენოთ და ვერ ვშვები როგორ გაჩვენოთ. მოკლედ სიტყვაზე მენდეთ რომ საყვარელია და ძალიან ლამაზია და ასე შემდეგ. ის 6 საათზე დაიწყო დღეს ჩემი დღე და მქონდა ურთულესი დღე. მაგრამ ხა მელოდება ტკბილი ლუკმა, იმიტომ რომ ჩემმა ძვირფასმა ტყებუჩინი, ანუ ანა ტყებუჩალამ, რომელიც აი აქ სადღაც იქნება მონიშნული, მიმიწვია რა თავის რუბრიკაში სასაუბროთ. აი ხელდამშვენებული, ვერ ვიტყვი, ხელჩაწყვეტილი გამომიშვა იქიდან, იმიტომ რომ ნახეთ რამდენი გაჩუქრები დამამატა, ერთი სული მაქვს, რომ როგორც დღეს ამბობენ, unboxing-ი, ანუ განფუთვა ჩავატარო. იქ ვარ დავიწყებდი ქექვას. მოვიქეცი კულტურულად შეგნებულად და აპაპაპა არ გინდა, ანა მეუბნებოდი, არა. მაგრამ რა თქმა უნდა, ძალიან მიხარია, რომ თავის მოვლის საშუალებები ცოტა ხანს მაინც არ დამჭირდება, რომ შევიძინო.